Верховної Ради правди був захід та катерусь самач кодексу вас не само своєму посібі у нас не забавився. მარნეულში ნარკორეალიზატორი დავაკავეთ, რომლის პირადი და საცხოვრებელი სახლის ჩხრეკისას 58 გრამი ოპიუმი ამოვიხეთ. გამოძიებით ადგინდა, რომ დაკავებული პირი პერიოდულად ყიდა ნარკოტიკულ საშუალებას. გამოძიება განსაკუთრებულ დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების შეძენა შენახვა გასაღების ფაქტზე მიმდინარეობს.